Politicosii მოდიან და მიდიან. Ეს გამოთქმა ქართულ დიალოგას ნაკლებად შეესაბამება. Საზოგადოება შეეჩვია, რომ პოლიტიკოსები მოდიან და რჩებიან. Ან ერთი კარიდან გადიან და მეორედან ბრუნდებიან. Განსაკუთრებით ისინი, ვინც ერთხელ უკვე იგემა ძალაუფლების სიტყვა. Მათ ნაწილს ალღო არასოდეს ღალატობს. Ჩაზრდილად განწირულ გემს დროულად ტოვებს და მომავლის მატარებელზე ადგილის დაჯავშნას ცდილობს. 90 წლიდან მოყოლებული ასე. Zustat ase e 90 წელსაც opozițiorma ჯგუფმა protesti განუცხადა ხელისუფლებას და ამას რაც მოყვა. Შემდეგ ყველამ კარგად ვიცით რა ტრაგიკული შედეგები დასრულდა ყველაფერი. Ასე იყო მოქალაქეთა კავშირის შემთხვევაში, ასეა დღეს ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში. Თუმცა დღეს როგორ დამთავრდება ეს peripetii arabinice, magram tipologie urat este tegiu problema da es moglenebi es tegiu kanuzomierebit meordeba raton modian shemdeg midian da qlavrundebian politikashi tu tken ambot imaze ro mokhalaketa kavshiri qlavari khelisuflebashi nu zeni iqlen opozitsiashi da upirispidzen shevagnadzes chemiaze zeg arari mishnovani vin ari khelisufleba tavari roguria khelisufleba isa rom sakhelisuflebo politikuri zalebi irgveva da iksakseba sakmaut mokle droshi upirveles qovlisa gakhlavt is rom ხელისუფლება არ არის მონოლითური, წარმოადგენს ერთგვარ პოლიტიკურ კონგლომერატს, მას არ გააჩნია მყარი ideologiuri, მსოფლმხედველური ფუნდამენტი და აქედან გამომდინარე თავიდანვე ნიადაგი დაშლისათვის არის თითქოს და გამზადებული. საქართველოში არის დამკვიდრებული ყველაზე ცუდი ვარიანტი საარჩევნო სისტემისა, რაც კი შეიძლება არსებობდეს. Majoritarული არჩევნებიც კი, რომელიც ტარდება დარღვევით ესე არასამართლიანობის პრინციპით არის, არასამართლიანობის პრინციპზე აგებული რამ აქვს ხედელობაში. Მაჟორიტარული არჩევნებიც პროპორციულ პრინციპზე უნდა იყოს დაფუძნებული, ანუ ერთი და იგივე რაოდენობა ამომრჩევლისა უნდა იყოს საჭირო ერთი მანდატის მოსაპოვებლად. Და პოლიტიკური დატვირთვა რაიონულ მუნიციპალიტეტს ძალიან უნდათ რომ მისცენ, მაგრამ ეს არ არის პოლიტიკური დატვირთვის კონე სისტემა. Აღრევა არის ერთმანეთში თვითმმართველობის და პოლიტიკური სტრუქტურის და მეორე მთავარი ერთიანი პარტიული სია. საზოგადოება არ არის თვითონ სტრუქტურირებული, ანუ ინტერეს ჯგუფები არ არის ასე მკვეთრად გამიჯნული და ასე ვთქვათ გამოყოფილი და შესაბამისად პოლიტიკური პროცესი თვითონ არის დამახინჯებული მთლიანად. ხელისუფლებას გამიჯნული მოხელე რომელიმე პოლიტიკური ძალის სახე ხდება. ან საკუთარ პოლიტიკურ ძალას ქნის და ხელისუფლებაში კვლავ დაბრუნებას ცდილობს. ეს შეიძლება ბუნებრივი პროცესიც იყოს, ხო? Ну, ხელისუფლებაში არის, მე რაღაცა არ მოწოს, მე ოპოზიცია, თუ თქვათ ოპოზიცია მოვიდა უმრავლესობით ის იქნება ხელისუფლებაში, ახ, ის იმიც იყო ხელისუფლებაში გახდება ოპოზიცია, ეს ნორმალური ქვეყანა იყოს, ნორმალური პროცესია. ადამიანებს უნდა ქონდეს შანსი იყვნენ ხელისუფლებაში, მათ შორის იმათაც, ვინც ადრეც იყვნენ. Თავარია მათ გამოხატონ ხალხის ნება. Ეს შერჩევითი პრინციპით უნდა გაკეთდეს იმ პრინციპით, ვის რა პასუხისგებლობა ენიჭებოდა, ვინ რა დანაშაული ჩაიდინა, ან ვინ რა უკმაყოფილება აღძრა ქართულ საზოგადოებაში. მათ მეტ რესურსზე მიუწვდებათ ხელი, ეს იქნება ადმინისტრაციული თუ თუნდაც კორუფციული, გაცილებით მეტი რესურსი მათ ხელშია სწორედ. Და შემდეგ როცა განხეთქილება ხდება ხელისუფლებაში, ბუნებრივია ეს ჯგუფები, რომლებიც გამოდიან, იყენებენ იგივე ადმინისტრაციულ რესურსს, ეს მათი ხალხია, ასე ვთქვათ. აქვთ ფული, იციან ყველაზე კარგად მუშაობა. ახლა მიხეილ სააკაშვილის გუნდის ჯერია. გემი პირველმა თავდაცვის ექსმინისტრმა ირაკლი ოქრულაშვილმა დატოვა და საკუთარი პარტია შექმნა. შემდეგ იყო ნინო ბურჯანაძე და ზურაბ ნოღაიდელი. მე ვიყავი ის ადამიანი, ვინც პირველმა დატოვა მოქალაქეთა კავშირის ფრაქცია. რაც შეეხება რატო წამოვედი მე სააკაშვილის ხელისუფლებიდან, წამოვედი ხელისუფლებიდან მაშინ, როდესაც მე დავინახე, რომ ამ ხელისუფლებას არაფრის შეცვლა არ უნდოდა და შეცვლის გარეშე კი ხედავდი, რომ მისი რესურსი აბსოლუტურად იწურებოდა და ქვეყანა კატასტროფისკენ წავიდოდა. ოქრუაშვილისგან განსხვავებით, ბურჯანაძემ და ნოღაიდელმა თავდაპირველად კონსტრუქციული ტონის შენარჩუნებას ცადეს. ახლა სამივეს რადიკალური ოპოზიციის ნიშის დაკავება სურს. მქონდა იმის სურვილი, რომ ცოტახანი პოლიტიკისაგან მეც გამესვენა და ჩემგანაც დაესვენა ხალხს. მოხდა აგვისტოს მოვლენები, როდესაც მე დავინახე ხელისუფლების აბსოლუტური უსუსურობა, აბსოლუტური უპასუხისმგებლობა და როცა მე დავინახე, რომ დღეს გაჩუმების დრო და გვერდიდან ყურების დრო არ არის. პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა ეკონომიკა და სოციალური